ჩვენ მიგვაჩნია, რომ სტრასბურგის დღევანდელი გადაწყვეტილება არის საფრთხის შემცველი და ცუდი ქართული დემოკრატიისთვის, მაგრამ როგორც პასუხისგებლიანი და პროდასავლური ოპოზიცია, ჩვენ კითხვის ნიშნის ქვეშ არ ვაყენებთ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებს. ამიტომ თლიანად ვეთანხმები არქის და მისი დირექტორის პოზიციას, რომ დავა უნდა გაგრძელდეს სამართლებრივად. დღევანდელი გადაწყვეტილება ტოვებს სამართლებრივი გაგრძელების პერსპექტივას და დიდ პალატაში გასაჩივრების პერსპექტივას, რის გამოყენებასაც რუსთავი ორი აპირებს. მიმაჩნია, რომ სამართლებრივი ბრძოლის გაგრძელება ეს არის სწორი გზა და ვეთანხმებით ამას, მანამდე მინდა კატეგორიულად მოუწოდო ხელისუფლებას. მიყვენ მათივე დაწესებულ სტანდარტს ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით, როდესაც ხელისუფლება აცხადებდა, რომ სტრასბურგის გადაწყვეტილება ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით საბოლოო იქნება მხოლოდ დიდი პალატის გადაწყვეტილების შემდეგ. მე მოუწოდებ მათ დაიცვან საკუთარი სტანდარტი და რუსთავი ორთან დაკავშირებით არ მოახდინონ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილების აღსრულება და ამითი არ წაართვან რუსთავს გასაჩივრების შანსი. რუსთავისთვის გასაჩივრების შანსის წართმევა ხელისუფლების მხრიდან აღქმული იქნება როგორც პოლიტიკურად და სამართლებრივად ცუდი და დამაზიანებელი ნაბიჯი და არქის მითვისების მცდელობა. ამიტომ მოუწოდებ ხელისუფლებას თავი შეიკავოს ასეთი ნაბიჯის გადადგმისგან, მიცეს საშუალება რუსთავს, რომ ბოლომდე გამოიყენოს სამართლებრივი ბრძოლის ის ბერკეტები, როგორცაც მას აძლევს სტრასბურგის სასამართლო და პროცესი. რაც შეეხება საკითხის პოლიტიკურ მხარეს და ჩვენ ვართ პოლიტიკოსები, ჩვენი პოლიტიკური ამოცანა გასაგებია და დღევანდელის შემდეგ კიდევ უფრო აუცილებელი ხდება. ეს პოლიტიკური ამოცანაა საარჩევნო სისტემის შეცვლა და სამართლიანი არჩევნების გზით მშვიდობიანად პოლიტიკურად დღევანდელი ხელისუფლების დამარცხება და ჩამოშორება ქვეყნის მართვისგან, რომ ვერც რუსთავი ორმა, ვერც მართულმა სასამართლომ, ვერც სხვა ტელევიზიამ ვერ შეძლოს შველა იმ ხელისუფლების, რომელსაც ქვეყანა ვერ მიყავს წინ. ამიტომ რუსთავს აქვს მისი ბრძოლის გზა და ეს არის სამართლებრივი ბრძოლის გზა, რომელსაც ჩვენ ვაღიარებთ და მხარს უჭერთ. ჩვენ გვაქვს ჩვენი ბრძოლის გზა, ეს არის მშვიდობიანი პოლიტიკური საარჩევნო ბრძოლის გზა. ამიტომ პროცესები გრძელდება და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ხელისუფლებას დაიცვან სტანდარტი და არ მოახდინონ გადაწყვეტილების აღსრულება და ამითი არ წაართვან რუსთავი ორს სტრასბურგის დიდ პალატაში გასაჩივრების საშუალება. ამ ეტაპზე მთავარი გახლავთ სწორედ ეს. ეს უკვე სხვადასხვა გამოხმაურებები, მათ შორის არქის გენერალური დირექტორისგან, რომელიც აცხადებს, რომ სტრასბურგის ეს გადაწყვეტილება შესაძლოა არასწორი ინტერპრეტაციის დამსახურებაც იყოს. თქვენ რა შედაბეჭდება გრჩებათ, რა შეიძლება გამხდარიყო ასეთი გადაწყვეტილების მოტივი? მე არ მინდა სპეკულირება იმაზე, თუ რა დგას გადაწყვეტილების უკან. მე მოგახსენებ ჩემი პირადი აზრი, რომ ეს გადაწყვეტილება არის საფრთხის შემცველი ქართული დემოკრატიის და სიტყვის თავისუფლებისთვის, მაგრამ სტრასბურგის სასამართლო, ეს არის სტრასბურგის სასამართლო, რომელსაც ჩვენ არ ვაყენებდით და არც მომავალში არ დავაყენებთ ეჭვის და კითხვის ნიშნის ქვეშ და მიმაჩნია, რომ როგორც პასუხისგებლიანი და პროდასავლური ოპოზიცია, ჩვენ ნამდვილად არ უნდა შევიდეს იმ გახილვაში, რა დგას სასამართლოს მოტივის უკან. მოგწონს თუ არ მოგწონს და კიდევ ვიმეორებ, არ მომწონს, მაგრამ მოგწონს თუ არ მოგწონს, სტრასბურგის გადაწყვეტილება, ეს არის სტრასბურგის გადაწყვეტილება, ეს არის ის ინსტიტუცია, ეს არის ის სივრცე, საიტად საქართველო მიდის და როგორც პროდასავლურ ოპოზიციას ჩვენ გვაქვს პასუხისგებლობა, არ დავაყენოთ კითხვის ნიშნის ქვეშ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებები, მაშინაც კი, როცა არ მოგწონს და არ ვეთანხმებით. ამიტომ არ მომწონს, შინაგანად არ ვეთანხმები, ნამდვილად მინდოდა, რომ სხვანაირი გადაწყვეტილება ყოფილიყო, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ საქართველოსთვის დღევანდელი გადაწყვეტილება არის საზიანო, მაგრამ კითხვის ნიშნის ქვეშ არ ვაყენებ და სწორედ ამიტომ ამბობ, ბრძოლა უნდა გაგრძელდეს სამართლებრივად სტრასბურგში, დიდ პალატაში გასაჩივრების გზით, რის საშუალებასაც იძლევა სტრასბურგის სასამართლო, და ჩვეულებრივად ბრძოლა უნდა გაგრძელდეს ქვეყანაში პოლიტიკურად, მშვიდობიანად საარჩევნო პროცესის გზით. აი, ეს არის წინ მიმავალი გზა. სასამართლოსთან დაკავშირებითაც მიიღო სტრასბურგის სასამართლო ბატონობა. რა თქმა უნდა, შეუძლია ქიბარს გადაიფერმოს რუსთავი ორი. აი, იმ შემთხვევაში თუ ესე მოხდება, აი მე როგორ გარგავთ? დროებითი ღონისძიების შეჩერებაზე გააკეთა ამ შემთხვევაში იუსტიციის მინისტრმა აქცენტი და თქვა, რომ იუსტიციის სამინისტრო სახელმწიფო აქ არაფერ შუაში არა, ეს უკვე მთლიანად ქიბარ ხალვაშია დამოკიდებული ეს საკითხი და შესაძლებლად ისი გასაჩივრება შეუძლებელია როგორც იუსტიციის მინისტრი არა. არა, ეს არ არის სწორი ინტერპრეტაცია. ქიბარ ხალვა შეუძლია შეიტანოს ნებისმიერი მოთხოვნა, მაგრამ ეს მოთხოვნა უნდა ერთი წამით ეთერში ვარ და მე რა მადლობა. ქიბარ ხალვაში გავაგზელებ. ქიბარ ხალვაშმა იცის, რომ მას გააჩნია სრული მხარდაჭერა სახელმწიფოსგან სამწუხაროდ, ამიტომ ბუნებრივია, რომ ისაწყობს გეგმებს, მაგრამ ერთია რა გეგმებს აწყობს ქიბარ ხალვაში და მეორეა რა ნაბიჯებს გადადგავს საჯარო რეესტრი და იუსტიციის სამინისტრო, რომ
რომელიც ემორჩილება ქალბატონ ძულუკიანს. ამიტომ ქიბარხალვას შეუძლია ნებისმიერი სარჩელი, ნებისმიერი საჩივარი შეიტანოს და ვინც უნდა ის დაასახელოს დღეს გნებავთ არქის დირექტორად და გნებავთ დილის გადაცემის ოპერატორად, ეს ქიბარხალვაში უფლებაა, მაგრამ ქალბატონ ძულუკიანის ვალდებულებაა იუსტიციის სამინისტრომ არ დაარეგისტრიროს არც ერთი გადაწყვეტილება და არ მიიღოს არც ერთი გადაწყვეტილება, რომელიც რუსთავი ორს ფაქტობრივად წაართმევს სტრასბურგის დიდ პალატაში გასაჩივრების უფლებას. და დღეს ქიბარხალვაშზე ან მის წარდგენილ პირზე საკუთრების გადაფორმება და აღსრულება გამოიწვევს რუსთავისთვის ფაქტიურად გასაჩივრების უფლების გაუქმებას. აი ეს არის ქალბატონ ძულუკიანის პასუხისგებლობა, არ გააუქმოს მისი უცხების გადაწყვეტილებით, მისი საჯარო რეესტრის და იუსტიციის სამინისტროს გადაწყვეტილებით არ წაართვას რუსთავს გასაჩივრების უფლება. ეს არის დღეს გადამწყვეტი და ამიტომ პასუხისგებლობის გადაბრალება და ხელის გაჩვერა ქიბარხალვაში ეს ამ შემთხვევაში არის სრულიად უსამართლო და უსაფუძვლო. ბაზაკაშვილთან დიდი მადლობა. დანარჩენ თემებზე ჩამოვალ და ცოტა ხანში